ტელეკომპანია Imedi და Prime Show Studio წარმოგიდგენთ. სიმართლე ზოგჯერ ძვირად გვიჭდება, ზოგჯერ კი მასში დიდპულს იხდიან. სიცრუის დეტექტორში სიმართლის ფასი 100,000 ლარია. ორადორი რამ, რაც თითოეულ ადამიანს აშორებს 100,000 ლარს. ამ სავარძელში მოხვედრის შანსი და 21 შეკითხვაზე გულწრფელი პასუხია. მან უნდა აღიაროს სიმართლე. მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. ყველა მონაწილე წინასწარ გადის ტესტირებას პოლიგრაფზე. მათ არიციან შედეგები, მაგრამ თუ კი ისინი 21 შეკითხვას გულწრფელად გასცემენ პასუხს, დარბას 100,000 ლარით დატოვებენ. ოთო ფოლადაშვილი და ჯულიანა ბარ-გნარი, მოცეკვავე წყვილი, თითოეულმა დეტექტორზე 50 შეკითხვას უპასუხა. აქედან შერჩეულია 21. ოთო ფოლადაშვილის და ჯულიანა ბარ-გნარის სიმართლეს დღეს სიცრუის დეტექტორი გაზომავს. სიცრუის დეტექტორის წითელ სკამზე დღეს საოცარი მოცეკვავე წყვილი, ოთო ფოლადაშვილი და ჯულიანა ბარ-გნარი. ხო, მეგობრებო. გამარჯობა. მოგესალმებით და ძალიან მიხარია, რომ კვლავ ხართ ჩვენი სტუმრები. ეს იყო არაჩვეულებრივი საახალწლო ეთერი, სადაც თქვენ იცეკვეთ, ერთმანეთს შეკითხვები დაუსვით ჩვენთან და რასაკვირველია, ძალიან სასიამოვნო საქმე მქონდა თამაში მიიღეთ მონაწილეობა. მაგრამ ახლა უკვე საქმე ძალზე სერიოზულადაა. მაყურებელი იმის მერე აღარ გვასვენებდა, რომ უნდოდათ რომ ეხილეთ წითელ სკამზე. ჩვენ შემოგთავაზეთ ძალიან საინტერესო თამაშის წესი ექსკლუზიურად თქვენ, რომ გუნდურად ითამაშებდით თუ ცალ-ცალკე. აი თქვენი არჩევანი მითხრა. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გუნდურად. ძირა ბევრი პროექტი გვაქვს ერთად მოგებული. შესაბამისად, ნახოთ დღეს რა შედეგი დასრულდება, თუმცა ერთად დაძუნებული ვარ გავართმევთ თავს. მე გისურვებ წარმატებებს, უბრალოდ ახლა მაინტერესებს ვინ დაიკავებს პირველი წითელ სკამს. მე დავიწყე. ოო. მაშინ გთხოვთ ჯულიანა, თეთრი სკამისგან გავაცილოთ დროებით. ის გვიგულ შემატკივრებს. და ოთო დაიკავებს წითელ სკამს. დავიწყოთ. ნაწილობრივ მოთელვა გააკეთეს ახალწლო გადაცემაში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ როდესაც შენ გაიარე სიცრუის დეტექტორი გუშინ, პოლიგრაფზე 50 შეკითხვას უპასუხე და თურმე პოლიგრაფი გაგიჟებულა და რა მოხდა? ეგ ძალიან ესეთ სახალისო ფაქტი იყო, რომ ჯერ არ იყო დაწყებული კითხვების დასმა, როგორც კი გაგვიკეთეს ეს აპარატურა და თითებზე ამაგრებდნენ. თითებზე, წელზე, ყველგან და ნუ თქვენს რომ დავიწყეთ და იქ შეიცვალა ჩემი გულისცემა დაიწყო ძალიან ისე არანორმალური პულსაცია. არანორმალური პულსაცია, ნამდვილად. მე დამშვიდდი? კი, კი, მე კითხვების დასმა რო დაიწყეს უკვე დავშვიდე. ჯულიანა, ესე იგი, შენ რას ფიქრობ ოთო რამდენად საინტერესო ითამაშებს, იმიტომ რომ შენ უნდა გააგრძელო შემდეგ, ესე იგი პირველი ეტაპი იყოს ოთოსი და მეორე ეტაპი შენი. თქვათ, მე ნახოთ შემდეგ ეტაპებზე როგორ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოდ გაართმევს თავს ამ თამაშს და ვფიქრობ, რომ გადავათამაში ჩემზე, იმიტომ რომ ოთო ზოგადად ცხოვრებაში ძალიან გულწრფელი ადამიანია და ველოდები ასეთივე პასუხებს. საინტერესოა, ძალიან კარგი. სანამ თამაშს დავიწყებ, უნდა მიპასუხო შეკითხვაზე. მე უფრო სიმპათიური ვარ თუ შენ? ნუ ის საინტერესოა. დავაჭირო. ხახმა გასაჭირად არის. ესე იგი, ჩვენ გვაქვს 21 შეკითხვა, 100,000 ლარი. თუმცა ამ ყველაფერს ჭირდება 6 ეტაპის გავლა. პირველი ეტაპი იგებს 500 ლარს კრედო ბანკისგან, რომელიც გარანტირებული 500 ლარია, შემდეგ 5000 ლარი და ასე მიყვებით 100,000 ლარამდე. ნუ თავი რა არის ამ შემთხვევაში? გულწრფელობა და სიმართლე. სიმართლე. კარგი. ოთო ფოლადაშვილი რამდენი წელია, რაც საერთოდ ცეკვავს? 6 წლიდან ცეკვავ იდეაში და 22 წელია, რაც ამ სპორტულ კარიერაში ვარ ჩართული. და მოგებული გაქვს უამრავი ჩემპიონატი. კი, ნამდვილად, ყველა კატეგორიაში, ნუ ჩვენ ცეკვებში არის კატეგორიება დაყოფილი ასაკის და მიხედვით, რაშიც ეჯიბრებიან ათლეტები. აი, პირობითად არის 6 წლიდან 9 წლამდე, 9-დან 11-ამდე და ასე შემდეგ და
ყველა კატეგორიაში. ყველა კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი ვარ. პატარაობიდან მოყოლებული. დღემდე. და რამდენი წელია რაც აი ძალიან პოპულარული ხარ? რაც ეყვავენ ვარსკვლავები გამოჩნდა ქართულ ტელესიცეში. პირველი სეზონზე იყავი? და მე ახლა ისეთი პირველი შეკითხვა მაქვს, რომ ძალიან ლოგიკური იქნება, რომ ამით დავიწყოთ. ყურადღება პირველი კითხვა ოთოს. ამბიციური ადამიანი ხართ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე ყოფილა ეს ამბავი. ვიცითა, ამბიცია ზოგადად არ მგონია რომ ცუდი იყოს. პირიქით მგონია რომ ამბიცია საჭიროა მითუმეტეს თუ სპორტსმენი ხარ. უბრალოდ ჯანსაღი ამბიცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი აქ და თვით შეფასება, აი მე პირობითად ჩემ შემთხვევაში ჩემს შესაძლებლობებს ძალიან კარგად ვაფასებ. ზუსტად ვიცი რისი შესაძლებლობა მაქვს და რისი არის. შესაბამისად ჩემი ამბიცია გამოხატულია მხოლოდ და მხოლოდ ამ შესაძლებლობებიდან. ანუ ადეკვატურია შენი ამბიცია. ადეკვატური და ზუსტად დარწმუნებული ვარ რომ ის პროექტები სადაც გავიმარჯვე და რა წარმატებასაც მივახციე, მხოლოდ და მხოლოდ ჯანსაღი ამბიციიდან გამომდინარე. ოთო, მე უფრო გაგირთულებ მაშინ დავალებას და მეორე შეკითხვას კიდე უფრო საინტერესო ფორმით დავსვამ. უფრო მეტი ინტრიგაც არის. გადავამოწმოთ, აბა შენი ამბიცია ბოლომდე მაშინ, რადგანაც ასეთი გახსნილი ხარ. მეორე შეკითხვა ოთო ფოლადაშვილს. საქართველოში ნომერ პირველი მოცეკვავე ხართ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. მე ვეთანხმები ჩემთვის ხარ ერთ-ერთი ნომერ პირველი, მაგრამ მაყურებელს აინტერესებს შენ რატო მიგაჩნია ასე? მე და ჯულიანას შემთხვევაში ჩვენ ვართ 10 ცეკვის მოცეკვავეები. ჩვენ ვცეკვავთ როგორც ლათინს, ასევე ევროპულ პროგრამას, ხო სტანდარტს, სადაც ვალსი, ტანგო და ასე შემდეგ. და ჩვენ ახლა იმ დღესაც ვითვლიდით, რომ რამდენჯერ გვაქვს მოგებული საქართველოს ჩემპიონატი და კავკასიის თასი და ვერ დავითვალეთ. და შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს ჩემპიონები ვიყავით, არაერთ საერთაშორისო კონკურსზე წავედით, როგორც საქართველოს პირველი წყვილი. აქედან გამომდინარე, ამ პასუხს თავისი ახსნა აქვს ამ ჩემი განვლილი ისტორიიდან გამომდინარე. თუმცა ეს პასუხი შენ მრავლობიჩი საუბრობ სხვათა შორის, ანუ მხოლოდ საკუთარ თავზე არ საუბრობ. ჯულიანაზეც იგივე შეგიძლია თქვა, რომ ნომერ პირველია? ნამდვილად. მე მინდა დაგისვა მესამე შეკითხვა და შემდეგ ვისაუბროთ. ყურადღებას ვითხოვთ მესამე კითხვა. შეგცხვენიათ გამხელა რომ სამეჯლისო მოცეკვავე ხარ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც იმედზე გადიოდა პროექტი ყველაზე ძლიერი და როდესაც შეკრიბეს 20 მონაწილე, სანამ პროექტი დაიწყებოდა, სათითაოდ ამ სამხედროებთან მიდიოდა გასაუბრებები. შესაბამისად, აი სადაც დეტექტორი გავიარეთ, იმ ოთახში იყვნენ სამხედროები, თავდაცვის ძალების წარმომადგენლები და ჩვენ მონაწილეები სათითაოდ ჩავდიოდით და რაღაც კითხვა-პასუხს გავდიოდით. ლიანა ჯოჯოა ერთ-ერთი მონაწილე იყო და ნუ ჩავიდა. და რო ამოვიდა, ლიანამ თქვა რომ მე მოვყევიო რომ UFC-ში ვჩხუბობ, იქ ჩემპიონი გავხდი. შემდეგ ნინო ძელაშვილი ჩავიდა, მან მოყვა რომ მე მსოფლიოს ჩემპიონი ვარ, ევროპის ჩემპიონი ვარ მრავალგზის იქ ოლიმპიადაც და ამოვიდა. ნუ შემდეგ ბოისა და ნუ ეს ჩადიან მონაწილეები რა და ჩემი ჯერის რომ მოვიდა, მე ძალიან თამამად ჩავედი. პრობლემა არ ქონდა არაფერზე და ძალიან თამამად დავიწყე საუბარი რომ ვარ საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, კავკასიის თასის მფლობელი, საერთაშორისო კონკურსების პრიზიორი და გამარჯვებული და ნუ აი საუბრობ ჩემ თავზე ამდენ რამეს რეგალიებს და ერთი დაინტერესდა. რა სფეროში და დარგშიო? ერთი დაინტერესდა და რაშიო და რა მნიშვნელობა აქვს რაში? ეხა ეგ არ მათქმევი რომ გეხოცები რომ სამეჯლისოს მოცეკვავე ვარ და ხა შენ კი მოყევი სახალისო ეს ისტორია, მაგრამ იყო ჩვენს ქვეყანაში და ბევრგან სხვადასხვა საზოგადოებაში ყველგან არის რაღაცა სტიგმა და ასე შემდეგ და ყოფილა რა ჩემთვის მოუყოლიათ მოცეკვავებს რომ აი დაცინვის ობიექტი ყოფილა, იმიტომ რომ ქუსლიანი ფეხსაცმლით ცეკვავდი სკოლაში.
ჩემ შემთხვევაში არასოდეს. რატომ რომ არ ვიცი, ალბათ გარშემოყოფები მყავდა ისეთი ადამიანები, რომლებიც პირიქით მგულ შემატკივრობდნენ. პირიქით ამაყებოდათ. ამდენი თასი, ამდენი დიპლომი, ყოველას ისე ამაყებოდა. ანუ აი არასოდეს არ მეგზინე მსგავსი რამე. თან მითუმეტეს ვთვლი რომ ადამიანი როცა პროფესიონალურად აკეთებს შენ საქმეს, პირიქით საამაყოა. შეგძლია მომიყვე ვინ არის შენი ოჯახის წევრები? მე მყავს ძალიან ტკბილი და კარგი ოჯახი, დედა, მამა და და. ეს ადამიანები არიან, რომლებიც მიმარტივებდნენ მთელი ჩემი ამ ხნის განმავლობაში ამ წარმატებისკენ მიმავალ გზას. Ну, აი მაქსიმალურად ვიცით შეეძლოთ რა. ეს ფსიქოლოგიური იქნებოდა, რჩევა დარიგება იქნებოდა, ფინანსური იქნებოდა. ვინმეს რაიმეს კავშირი ან სიახლოვე თუ ქონია ცეკვასთან, პლასტიკასთან? დას. მე ცეკვაზე აღმოჩნდი, სწორედ იმიტომ, რომ ჩემი დადადიოდა სამეჯლისო ცეკვაზე და მე უბრალოდ მშობლების მოსაცდელში ყოფნა მომბეზრდა და ერთხელ უთხარი დედაჩემს, რომ მეთქი შევალთქო და შიგნიდან მოყურებთქო რა, აქ არ მინდა ყოფნა თქო და დედაჩემო შედიო რომ ჩუმათიყავია. და შევედი ერთხელ, ნუ მეორე გაკვეთილზე რო გავყევით ჩემდას, ისევ შევედი და ჩუმათ ვიჯექი უყურებდი უბრალოდ. ჩემი და თან ჩემზე დიდი არის და დიდების ჯგუფი იყო. და ერთხელაც დედაჩემ არა შემოიხედა, მეც უკან ვიდექი ჩემთვის და ცეკვავდი ვიმეორებდი რაღაცა. რამდენი წელი იყავი? 6. აი, მე მინდა ახლა მეოთხე შეკითხვა დაგისვა, ძალიან ისეთი კითხვაა, მე ფიქრობ. მეოთხე შეკითხვა ოთოს. დედა თქვენი თქვენს ცხოვრებაში მთავარი ადამიანია? დიახ. ეს პასუხი არის. წარმეპარება დედამ გაგაჩინა და გაგზავნა, მაგრამ ალბათ არის ამის იქით რაღაც. სიმართლე. ხო, ეხლა ჩემს ადგილას ვინც არ უნდა ყოფილიყო, ალბათ ეს ამ პასუხს გასცემდა, ხო? მეც შესაბამისად არ ვარ გამონაკლისი. უბრალოდ იცი რა, დედაჩემს ეს სულ ხშირად ვეუბნები რომ მიყვარს და ეს გასაკვირი არ არის, ხო? ანუ ყველას შეიძლება ყველა თავის შობელი უყვარდეს, ხო, ყველას. მე გარდა იმისა, რომ ძალიან მეყვარს, ძალიან დიდ პატივს. ძალიან ძლიერი, ძალიან ჭკვიანი დედა არის, რომელიც გმირი დედები რომ არის, ხო, არიან, ხომ წარმოგიდგენი? აი ზუსტად გმირი დედა არის, რომელიც დღემდე ჩემი ცხოვრებით ცხოვრობს. არაფერი არ დაიშურა, მოკლედ მაქსიმალურად მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობდა, რომ ჩვენ შვილები, ნუ ამ შემთხვევაში მე და ჩემი და წარმატებულები გამოსულიყავით, ყოფილიყავით პროფესიონალები იმ საქმის, რასაც ვაკეთებთ. პროფესიით ვინ არის? პროფესიით პედაგოგია, ქიმიის მასწავლებელი. და როდესაც ნახარო შენ ცეკვავდი იქ, შემოიხედა სტუდიაში, აი მერე რა გითხრა? მერე პედაგოგებმა უთხრეს, რომ ამ ბიჭს მოუტანეთ ცეკვის ჩუსტები და სპორტულებია. ანუ დედის დამსახურება შენს პროფესიულ კარიერაში, მისი გვერდით დგომის დამსახურება არის? დედაჩემის წვლილი ძალიან დიდია ამ ამბავში, იმიტომ რომ მართლა არ ვიცი, უდიდეს შრომას დებდა, აი წარმოუდგენელი რამ ჩადო მან ჩვენში. ცხოვრებაში ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ხო мотиваცია ცხოვრებაში, ხო? დედაჩემი ყველაზე დიდ мотиваციას მაძლევს. ყოველთვის მეუბნება, რომ კი აბა რა შეგიძლია, კი აბა რა გააკეთებ. მე როგორც ხვდები, ძალიან დიდი კავშირი გაქვს დედასთან ახლაც რო ყვები, რაღაცა უზარმაზარ რაღაცა კავშირს უგრძნობ და არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეხლა მიმართვა დედის მიმართ აი ეკრანიდან არ იქნებოდა ცუდი. იშვიათად არის ესეთი მომენტები და მაგიტო შეგძლია ისარგებლო ამ შემთხვევაში. რას ეტყოდი დედას ახლა კამერის მეშვეობით? ცირა, დედაჩემს ძალიან ხშირად ვუმეორებ, ძალიან ესეთ თადებით სიტყვებს და გამუდმებით ვეუბნები იმას, რომ ძალიან მიყვარს. დღესაც არ იქნება ალბათ გამონაკლისი აქედან, რომ უთხრა, რომ ყველაზე მეტად მიყვარს და ალბათ ჩემ აი რითიშ გამოიხატება სიყვარული, რომ შეიძლებოდეს ახსნა, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემ თავზე მეტად მიყვარს. ჩემს თავზე მეტად მიყვარსო. ალბათ დედა ახლა უსმეს და არ ვიცი, შეიძლება ცრემლებიც მოადგა. მაპატიეთ мама და დავჩაგრეთ რაღაცა და და სხვა ოჯახის წევრები, მაგრამ ნუ შეკითხვიდან გამომდინარე ასე იყო საჭირო. მე რამდენადაც შეგამჩნიეთ შენს და ჯულიანაც, არ ხართ ისეთი გახსნილი ადამიანები, რომ პირადზე მარტივად საუბრობდეთ. ხო, რაღაცა ძირითადად ცეკვავნარსკლავების დროს გაკვირდებოდით და ხვდებოდი, რომ თქვენ ბევრს არ ლაპარაკობთ.
მეხუთე შეკითხვის დრო დგება. წარსულში გქონიათ სასიყვარულო ურთიერთობა, რომელსაც ახლა შეცდომად მიიჩნევთ? არა. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე. ადამიანთან რაიმე ურთიერთობა მქონდა, არავითარ შემთხვევაში შეიძლება ეს ჩაითვალოს, რომ შეცდომა. ანუ ეს გამორიცხული. პირველ რიგში ალბათ ამით ჩემ თავს არ ვცემ პატივს. ეს გასაგებია, ეს ძალიან ზოგადად საუბრობ შენ ახლა და ძალიან ლამაზად და ესთეტიურად გინდა ყველაფერი შეგვიფუნთო, მაგრამ დაოჯახებული არ ყოფილიხარ. გიშლი და შენი პროფესია ან კარიერა ხელს რო აი ვთქვათ ქონოდა ბევრი ურთიერთობა თუნდაც. ბევრი შეყვარებული. ბევრი შეყვარებული, ესე არც რამდენი შეყვარებული ყოლია ცხოვრებაში? არ ვიცი ციფრებით და თითზე არ ვიცი, რამდენჯერ მიყვარდა? ალბათ ორჯერ. ორჯერ? ორჯერ ალბათ. და ძალიან თუ ისე რა? სიყვარული ადამიანი ან გიყვარს ან არ გიყვარს, ძალიან მიყვარს და ცოტა მიყვარს, ალბათ ესე არ ყოფ. და თუ ყვარებია შესაბამისად საზოგადოება მიცოდა შენ ვთქვათ რომანის შესახებ ოდესკეთო. აი ძირა ყოველთვის თავს ვარი და პირადზე საუბარს ხოლმე შესაბამისად. აი მგონია რომ პირადი არის პირადი. ალბათ თუ რამე მოხდება ისეთი რომ პირობითად დაოჯახდები და ოჯახს შევქმნი, ამას ისედაც გაიგებს ჩვენი საზოგადოებაში. მიუტოვები ხართ ან მიგიტოვებია? არამე მსგავსი ღალატი არ ყოფილა შეცხოვრებაში. ვიცით როგორ იყო, შეიძლება ითქვას რომ კი, მაგ კითხვაზე პასუხი. ოღონდ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ სხვა ქვეყანაში წავიდა. და მანძილი ალბათ ფაქტია რომ ამთავრებს ხოლმე ურთიერთობას და შესაბამისად ჩვენი ურთიერთობა დასრულდა. ოთოს რამდენი წელია რაც იცნობ? 12. 12. და 12-ვე წელია წყვილი ხართ? აჰა. კი. სად გაიცანთ ერთმანეთი და როგორი იყო ოთო, როდესაც პირველად გაიცა? საკვის სტუდიაში, თქვენ წარმოიდგინეთ. აჰა. ასე წვიფიქრე. ოთო იყო პატარა. ასაკითაც და ზოგადად პატარა იყო. პატარა შენ დიდი იყავი? მე ოთოზე 2 წლით უფროსი. მართლა? კი. მაგრამ ანუ ის ასაკი ანუ იმ ასაკში ძალიან იგრძნობოდა ეს. კი და ალბათ შემიძლია ვთქვა რომ ეხლა რადიკალურად სხვა ოთოა და მაშინ იყო უფრო ისეთი ბავშვური. ეხლა უკვე ჩამოყალიბებული მამაკაცია. და როგორი იყო? Ну, замат мхიარული ყოველთვის იყო. ჭკვიანი. ყოველთვის იცოდა რა უნდა ცხოვრებაში. მიზანდასახული იყო. აი ზუსტად ვფიქრობ რომ ეს თვისებები ეხმარებოდა და ეხმარება დღემდე ყველა ამ მიზნის მიღწევაში. მე მგონია რომ თქვენი ამ თანამშრომლობის შედეგად დაგროვილი ეს რაღაცა. არ ვიცი, მე შრომა, გამარჯვებები, ემოციური ცეკვები, ცეკვამენ ვარსკვლავებშიც. ხო, გაქვთ ნომრები და ისედაც იმდენად ემოციურია თქვენი ეს ურთიერთობა ცეკვაში, რომ ეს მეექვსე შეკითხვა 500 ლარიანია. აი აუცილებლად უნდა დაისვას. ყურადღება მეექვსე კითხვა. ცეკვაში ჯულიანა ბარგნარის სხვა მეწყვილეზე გიეჭვიანიათ? კი. ეს პასუხი არის. და თუ ახლა გულწრფელი არ იქნებოდი, იმედი მაქვს ხარ, ვეღარ გააგრძელებდი ჯულიანა თამაშს? მიეჭვიანი. რა გაეჭვიანებთ ოთო? სიმართლე. სიმართლე. გილოცავ 500 ლარს. მადლობა. 500 ლარი კრედო ბანკისგან, ეს არის გარანტირებული 500 ლარი და მაინტერესებს ამბავი. ამბავის არ ვიცი, მაგრამ ესეთი ანგელოზივით გოგო რომ ყავს ახლა. მოდი და არიეჭვიანო. სხვას რო ეცეკება, ხო? არა, მოდი აქვე აღნიშნავ რომ ჯულიანა არანაირ საბაბს არ მაძლევს მაგის და რა თქმა უნდა ამის არანაირ საბაბი არ არსებობს, თუმცა რაღაცა ახლა
აცურად ხო ხტები ცოტა პატარა დოზირებულად ეჭვიანობას ყოფილა ნამდვილად. ანუ ეს მეწყვილის ეჭვიანობაა თუ ეს არის რაღაცა მამაკაცის ეჭვიანობა ქალზე სამი ხსენით. იცი რა, ალბათ შემიძლია გაქცე პასუხი რომ ეს არის მეწყვილის ეჭვიანობა როგორც პროფესიული პარტნიორის რომ 14 წელია რომ ერთად ცეკვავთ რა. და მართლა გულწრფელად რა შეხედავ და აი ვისთან ერთად ნახე წყვილში რომ იეჭვიანე. ეს კონკრეტულად არ მახსოვს ახლა ვინმე ზე გაბუნიაზე იეჭვიანე? არანუ ეხ გაბუნიაზე რო არ ვიეჭვიანე. რატო კაცო რა დააკბინე ეს? შეიძლება ცეკვავ და გაბუნი. არა გაბუნიას თავისი შეყვარებული ხავს და თავისი აა აქ უკვე საუბარია მამაკაცსა და ქალზე. მოდი მაშინ უფრო გავიხსნათ და ვისაუბროთ. მე გრძნობ რომ შენ ახლა თვალებში რაღაცა ისინი გიბრჭყვიალებს ჯულიანაზე რომ საუბრობ და განათება აქვს. ხო, თქვენ შორის რა ქიმიური კავშირებია? არ ყოფილა არასოდეს ეს? თუ ამაზე არ გსურთ საუბარი. ცირა ხო, ეს პირადზე ხარ საუბრობთ ხოლმე მე და ჯულიანას ქიმიური კავშირები გვაქვს თუ არა თუმცა. მაგრამ საზოგადოების ნაწილმა მაგალითად იცის რომ თქვენ ხართ წყვილი. არა მხოლოდ მოცეკვავე წყვილი, არამედ შეყვარებული წყვილი. აქ თუ დამისმენ მაკითხოს. მე შეიძლება მაგაზე გაიქცევოს. ხლა ესე პირდაპირ როგორ და დაგისა დეტექტორზე როგორ და აი მივალთ მაგამდეც. არ არის პრობლემა. ხო, ეხლა რო განმეორდე, ვიტყვით ამათ რომ ჯულიანა არანაირ საბოს მაგისეს არ მაძლევს და მართლა მოცეკვავები როცა ცეკვავთ იდეაში მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობთ იმაზე, ესა თუ ისი ლეთი როგორ გაკეთდეს, რომ ლამაზი ცეკვა გამოვიდეს, რომ წარმატებას მივაღწიოთ, რომ შედეგი დაიდოს. და იმისკით არაფერზე, თუმცა ახლა პატარა დოზირებულად ალბათ კარგი ეჭვიანი. არაუშავს ასეთი ეჭვიანობა ჩვენ ჯულიანაც გამოგვიტყდა საახალწოდაც იმაში რომ ეჭვიანი მითხარი რომ შემდეგზე შენ დაგისმე. კი, შენ დავისმე. შეკითხვა ჯულიანას, შენი შეკითხვა იყო ეგ და შენც მოგიწია პასუხის გაცემა. პირველი ეტაპი გადალახულია. შენ გაქვს გარანტირებული 500 ლარი. მანამდე კი მინდა რომ კრედო ბანკის შესახებ გითხრათ 200 სიტყვა. კრედო ბანკი მომხმარებელს მაღალი დონის პრივილეგირებულ სერვისს თავაზობს. კრედო რჩეული, რომლის ფარგლებშიც მომხმარებლები იღებენ როგორც პირადი საკრედიტო ოფიცრის, ასევე პირადი ბანკირის ინდივიდუალურ სერვისსა და განსაკუთრებულ შეღავათებს საკრედიტო და საბანკო პროდუქტებზე. ასევე უფასოდ იღებენ ისეთ სერვისებს, როგორებიცაა სატელეფონო და მეილ ბანკი, სადებეტო Mastercard ბარათი და სხვა მრავალი ფუნქცია. მომსახურებას იღებენ რიგის გარეშე, სპეციალურად რჩეული მომხმარებლებისთვის შექმნილ კომფორტულ სივრცეში. გახდით კრედო რჩეული და მიიღეთ მაღალი დონის პრივილეგირებული სერვისი კრედო ბანკისგან. და მეშვიდე შეკითხვის დრო დგება. მე მახსოვს ახალი წელი დადგა და რაღაცა საოცარი ანონსი გაჩნდა იმედის ეთერში. ეს იყო დადიანების სასახლის მეჯლისი, რომელსაც მთელი საქართველო აღაფრთოვანა, იყო რაღაცა მშვენიერება სილამაზე, ნამდვილი შობა. იცი რა, უნდა ყოფილიყავი იქ თქვენთან ერთად, ცეკვების სხვა მონაწილეებთან ერთად, უბრალოდ მაშინ ბავშვი შემეძინა და აი როდესაც ეკრანზე უყურებდი, ფიქრობდი რომ აი ჯადოსნურ ზღაპარში როგორ არ მოვხვდი, მაგრამ ნუ ახლა მე სხვა რამე მიხაროდა მაშინ. ეს იყო საოცრები. მე უბრალოდ მინდა რომ გაიხსენოთ ის სამუშაო პროცესი, რასაც იქ აკეთებდით ყველანი თქვენ, დაწყებული ნოე სულაბერიძით, ვინც აი სული ჩაუდგა ამ ყველაფერს და ვინც აღასრულა ეს ყველაფერი. თუმცა კულტურის მინისტრის ძალიან დიდი მხარდაჭერა კულტურის სამინისტროსი და აქვე პირდაპირ ვიტყვი რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი სილამაზების შექმნა თურმე შეიძლებოდა და პირველად გამიჩნდა შეკითხვა რომ სად ვიყავით აქამდე? აი ესეთი ულამაზესი ეზო გვაქვს და დადიანების სასახლე. პირველ რიგში დავიწყებ მადლობის თქმით, პირადად ნოეს ვეთქვით ძალიან დიდ მადლობას ნდობისთვის და იმისთვის რომ დაინახა ის შესაძლებლობა და რესურსი ჩვენში, რომ გავართმევდით ამხელა ასეთ მასშტაბურ პროექტს თავს. ეს იყო ნამდვილად ჩადოსნური ზღაპარი. ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ჩადოსნური ზღაპარი იყო, ეს იყო საოცრება. გააკეთო მეჯლისი დადიანების სასახლეში 100 წლის შემდეგ, ეს ძალიან დიდი პასუხისგებლობაა. ანუ
თან ჩვენ ძალიან მოკლე დრო გქონდა ამისთვის, რომ ბევრი ნომერი იყო დასადგამი. თან გარდა ამისა, გარეთ 330 კაციც ეკავდა. მე და ჯულიანა ვიდექით და ხედავდით, რომ ეს ემოციები ალბათ ცხოვრებაში არასოდეს არ დაგვავიწყდებოდა. სტაფის ყველა წევრი ტიროდა, ოღონდ სიხარულისგან. აი ამ ჯადოსნურ ცეკვებს რო უყურებდა, სიხარულისგან სტაფის ყველა წევრი ტიროდა. მარტო ეს იყო დაუვიწყარი ზღაპარი და თუმცა ზღაპრის შექმნა არც თუ ისე მარტივი საქმეა. მოდი მე დაგისვამ ახლა მეშვიდე შეკითხვას. დადიანების მეჯლისის ქორეოგრაფობა თქვენს ქორეოგრაფიულ კარიერაში ყველაზე დიდი მიღწევაა? რა თქმა უნდა. დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. სიმართლე, ვიმოცავ. სიმართლეს ეს მართლაც ალბათ სასიამოვნო შეკითხვაც იყო შენთვის. ხო, აი ხო მე და ჯული ამაზე ხშირად საუბრობდით, რომ იდეაში სამეჯლისოს მოცეკვავისთვის მეჯლისის შექმნა და გაკეთება, ხო, ქორეოგრაფიული კუთხით. ალბათ კი არა, საოცნებო პროექტია. ანუ ეს ბედნიერება მოგანიჭეს. ხო, აი ყველაზე კარგ სიზმარშიც ალბათ ამაზე არ ვიფიქრებდით, ან არ დაგვესიზმრებოდა, ხო? ვის იდეა იყო რა შენ დაგედგა? ნუ ეს უბრალოდ. და ერთად დადგით ორივე ცეკვები? კი, მე და ჯულიანა ვიყავით დამდგმელი ქორეოგრაფები და აღმასრულებლებიც იყავით, იმიტომ რომ იქ რასაც ხედავდი მე, თორებს ხედავდი სოციალურ ქსელში, როგორ ხემძღვანელობდით ამ ხელა არმიას მოცეკვავეების და ზემოდან იყო გადაღებული შენი ხმა ისმოდა დინამიკებში. რაღაცა საოცრება და ის ცეკვა, რომელიც იწყება ეზოში. ჩემი და ჯულიანას. შენი და ჯულიანას ცეკვა. იქ შედიხართ მერე სასახლეში, ხო, როგორც მახსოვს და ზემოთ ადიხართ და მერე ყველა ცეკვა. რაღაცა საოცარი იყო, არ ვიცი. თითქოს გააცოცხლეთ ის თავადები, რომლებიც ამ სასახლეში ცხოვრობდნენ, ან თუნდაც სტუმრად ჩამოდიოდნენ, შეიძლება საფრანგეთიდან, შეიძლება სხვადასხვა ქვეყნებიდან. ანუ რაღაცა საოცარი სიყვარულის ისტორია დავინახე, რომელიც თითქოს გაცოცხლდა ამ ეპოქაში. ჩემთვის ეს იყო ნამდვილი ხელოვნება და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის რა. მერვე შეკითხვა ისეთი მაქვს, რომ თქვენს მაყურებელს ძალიან დააინტერესებს. აბა ნახოთ, გამოცადოთ კიდევ ერთხელ ოთო. ყურადღება. ძალიან მანერვიულებთ ხო ბოლო. პოპულარობა თავში აგვარდნიათ? ეს პასუხი არის. თორეცი გამოდი შეტყვაში. ჩამოვარდებოდით. აუცილებლად. სიმართლე. ნუ, სიმართლეა. ყველა კატეგორიაში როცა ცეკვავდით ჩვენს ტურნირებზე, სანუ ცეკვავენ ვარსკვლავები იქნებოდა. იმ ხალხს სიყვარულს გვგზნობდი მაყურებლებისგან, რომ იმ სფეროში ჩვენ ცეკვებში ვიყავი პოპულარული. ხო, ყველა მცნობდა, ყველა გულშემატკივრობდა. შესაბამისად, მგონია, რომ ადამიანი, როცა უცბად ხდება პოპულარული, შეიძლება მას აუვარდეს თავში. ჩემ შემთხვევაში უბრალოდ თითქოს რაღაცნაირად, ანუ მოლოდინიც მქონდა, რომ ალბათ ესე უნდა ყოფილიყო, არ ვიცი რა. აი ანუ ამ ყველაფერს შეხვდი აბსოლუტურ პროფესიული კუთხით, ხო? პროფესიული კუთხით რაღაც უბრალოდ მასშტაბები გაიზარდა ძალიან. რადიკალურად შეიცვალა ცხოვრების წესი. და მივხვდით, რომ ნუ რაღაცა ახალი ეტაპი დაიწყო, ძალიან საინტერესო. აი რა თქვი, რამდენად სასიამოვნოა ეს? ძალზეც. აი, სულ ფიქრობდი, შენ ძალიან ისე დადიხარ ხოლმე, აი რაღაცა ოთარმეღვინეთ უხუცესივით დადიხარ, ანუ ეს კომპლიმენტია, ცუდად არ გაიგო, ანუ აბსოლუტურად ისე ძალიან მოზომილი ურთიერთობებში, ყოველთვის ძალიან სერიოზული, ძალიან დელიკატური. ცოტა ესე დადიხარ, ნუ ხა მოცეკვავე ხარ და მაღალი ხარ თან და რო შემოგხედავს ადამიანი რაღაც, აი ძველი არტისტები მახსენდებიან აი იმ ეპოქაში რო იყო. მადლობა ძალიან. ვიზე წყვებიან ხოლმე საოცარ ისტორიებს რაღაცა. ხორავები და ვასაძები რო დადიოდა, ჩემთვის ჩემ პროფესიაში ეკრა. სულ გონია რომ ოთო არის რაღაც ერთ-ერთი იმათ თაგანი. მადლობა. ცოტა არავინ არ გაიგოს, მაგრამ ეს რაღაცა ისე არ დადის რა, ანუ ძალიან ისეთი. ანუ არავარდნია თავში? არა. ძალიან კარგი. თან ისე რას ვფიქრობ, რომ
პოპულარობის მიღწევა ხო ზოგადად ვიცით რომ არც თუ ისე მარტივია. თუმცა ყველა ვთანხმდებით და დამიდასტურებ რომ შენარჩუნება ძალიან რთული. ძალიან ძვირი სპორტია სამეჯლისო ცეკვები. იმიტომ რომ გჭირდება ფინანსური მხარე ძალიან ისეთი ძლიერი და ბევრი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა საზღვარგარეთ ძალიან ხშირად დავდივართ არა მარტო ტურნირებზე და კონკურსებზე, ხო? იგივე ჩვენი კვალიფიკაციის ასამაღლებლად განსაკუთრებულ სიყვარულს გვწნობთ ჩვენს მაყურებლისგან. და ყოველთვის ჩვენი შესრულებული ცეკვებით, ჩვენი გამოსვლებით, აი რაღაცა გვინდა რომ კიდევ უფრო წინაზე უკეთესი იყოს, რომ ჩვენი ეს მაყურებელი და საზოგადოება, ხო, კიდევ ერთხელ ვასიამოვნოთ ჩვენი შესრულებული. არ გაჩერდეთ, არასოდეს არ გაჩერდეთ, ძალიან მაგრები ხართ და ყოველთვის მინდა რომ ერთად ხედავდეთ წვილში და ძალიან წარმატებულ საქმეს აკეთებდეთ. შემდეგი შეკითხვა დაგისვათ თუ ჯული, ხო, მოდი მე მგონი ისე არ მივიდეთ მეორე ეტაპამდე რომ მე რაღაცა და უკვე ჯული. ძალიან დიდ ხანს მომიწია აქ ყოფნა, მე მგონი ეხლა იქით გადავშდები და ჯულის დაუთმო ასპარეზს. ხო, დაიკავეთ წითელი სკამი, ბატონოთო დაბძანდით თეთრ სკამზე. კარგი, ჯულიანა. გაიარეთ დეტექტორი, რა შეგძნება ქონდა, როცა ამ შეკითხვებს გისვამდნენ პოლიგრაფს. სასიამოვნო ნამდვილად არისო. თამაშის წესებს აღარ გიხსნი. ერთიანი გუნდური თამაშია, მაყურებელს შევახსენებ, დაიწყოთ, რომ აგძელებს ჯულიანა. ნახოთ რა თახაზე ავლენ ისინი. ჯერჯერობით აქვთ მოგებული მხოლოდ 500 ლარი, თუმცა გარანტირებული 500 ლარი კრედო ბანკისგან, მაგრამ ეს ალბათ საკმარისი არ არის თქვენთვის. კარგი, მეცხრე კითხვის დრო დგება და ის თემა, რასაც მივადექი ოთოსთან და მითხრა რომ დეტექტორზე თუ დამისვამ გაგცემ პასუხსო, ახლა ჯულიანასთან შემიძლია დავსვა, რაღაცა თავი მოარიდეთ, არ ვიცი. მეცხრე შეკითხვის დრო დგება. პირველივე შეკითხვა საკმაოდ ძაფრია თქვენთვის. მეცხრე შეკითხვა ჯულიანას. ოთო ფოლადაშვილთან სასიყვარულო ურთიერთობა გააქვთ. და ჩვენ არ საუბრობთ. ამ გამიკეთეთ ახლა. რატო მომეკეცით ასე? ისე მაინტერესებდა კი პასუხი ამ კითხვაზე, რატო? იცით რა, მე რომ ჯდარიყავი, კიდე შეიძლებოდა პასუხი გამეცა. თუმცა ჯულიანას არ უყვარს პირადზე საუბარი, ისევე როგორც მე. ეხლა მგონია რომ ძალიან უხერხულად იგრძნობდა თავს ამ კითხვაზე პასუხი გაეცა. მითუმეტეს იმ შემთხვევაში, როცა მეც აქავართან. შესაბამისად მგონია რომ ამ კარგი არ ვაგრძნობინოთ ჯულიანას თავი ასე ვთქვათ უხერხულად, თუმცა ერთ რამეს გეტყვით. შეკითხვას როცა ცვლიან, ის შეიძლება უფრო ძაფრი შეკითხვით შეიცვალოს, არ ვიცი სიმართლე სიცრუე, მაგრამ მაყურებელს უტოვებს ინტრიგას. რატომ არ გასცა რესპონდენტმა პასუხი შეკითხვას? აქ შეიძლება უფრო მეტი პასუხი იყოს მაყურებლისთვის. არ ვიცი. თუ არა, მაშინ მარტივად იტყოდი. და ალბათ თავს არიდებთ. მაშ ასე, მეცხრე შეცვლილი შეკითხვა ჯულიანა ბარგნარს. საბედისწერო იყო თქვენი და თქვენი მეწყვილის, როგორც მოცეკვავეების შეხვედრა? მე ვფიქრობ, რომ კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე. ძალიან კარგი, ჯულიანა. ფანტასტიურად გააგრძელა შენი ხაზი, ოთო. თუმცა უფრო მეტად მე მგონი მძაფ შეკითხვებს პასუხობს, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, რთულდება კითხვები. რატომ იყო საბედისწერო ოთოსთან შეხვედრა? ზოგადად ჯერა ბედისწერის. ის დაემთხვა ის პერიოდი, როდესაც მე დავშორდი ჩემს მეწყვილეს არა და მე არ ვარ ის მოცეკვავე, ვისაც უყვარს ხშირად მეწყვილეების ცვლა. და ასევე ოთოსაც ყავდა საკმაოდ კარგი მეწყვილე, გოგონა, ვისთანაც ჰქონდა საკმაოდ კარგი წარმატებები მიღწეული, იყვნენ ჩემპიონები. თუმცა ის ზუსტად იმ პერიოდში დაშორდნენ, როცა ჩემ წყვილში ეს მოხდა. უბრალოდ აღმოჩნდა, რომ საერთო მეგობრებს მოუნდათ ესე ჩვენი საერთო მეგობრებს უნდათ, რომ გვენახა ერთმანეთი, იცოდნენ ჩვენი წარმატებების შესახებ და თვლიდნენ, რომ კარგი წყვილი შეიძლება ყოფილიყო.
და ეს გამართლდა. Და ვფიქრობ, რომ ასეთი მეწყვილის შოვნა საერთოდ არ არის ადვილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საერთო მიზნები და შეხედულებები გვაქვს. აი, როდესაც კონკურენტები ხდებით ერთმანეთის ცეკვავენ ვარსკვლავებში. ერთმანეთს ეხმარებით. ეხმარებით ერთმანეთს? არა, აქვს თქვენთვის მნიშვნელობა, რომელმა შეიძლება გაიმარჯოს ან ფინალში გადავიდეს თავის მეწყვილესთან? ჩვენთვის გამარჯვება, როცა ორივე ფინალში ვართ. ჩვენთვის ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება. და ეგეთი რამდენიმე სეზონი იყო, სადაც ფინალში ვიყავით მე და ჯულიანა. ორივე. თუ ორივეს მოგებული გაქვთ, ხო? კი, ორივეს ორ-ორჯერ. ორ-ორჯერ თან, ესე იგი 4 თასი გიჭირავთ წვილს ჩვეულებრივად ხელში. ფანტასტიკო. მეათე შეკითხვის დრო დგება, არაფერი პირადული. უბრალოდ მეათე შეკითხვა. ყურადღება. კი ბატონო, მეგისმა. ოთო ფოლადაშვილი. საუკეთესო მეწყვილეა, ნერვიულობ. ამაზე არ ნერვიულობ საერთოდ. რა თქმა უნდა, საუკეთესოა. არა, სანამ წაიკითხე ოთო ფოლადაშვილი და უკვე ესე იყავი. ანუ არის. კარგი, დაველოდოთ დეტექტორის პასუხს. ეს პასუხი არის. ნელ-ნელა კი მოახლოვდით 5000 ლარს. ამის შემდეგ ერთი კითხვა რჩება. ჩული შენი არ ვიცი, მაგრამ მე ნერვიულობ ამ პასუხზე ისე. რატო? სიმართლე. გილოცავთ ამ სიმართლეს, იმიტომ რომ ერთი კითხვა გაშორდით 5000 ლარს და ოთო არის საუკეთესო მეწყვილე. აღარ მინდა უკვე ამაზე ლაპარაკი. პირადზე ვისაუბრობთ და ოთო რო კარგი მეწყვილეა, მეც ვიცი. იმიტომ რომ ისე კარგად წვილაობდა თავის მეწყვილესთან. ჩვენი რა ასწავლიდა. ზრუნავდა. რე სამხელა გამოცდილებაა, ქორეოგრაფია, კაცი აღიარებული მოცეკვავეა და რანაირად აცეკვებდა თათია თექთურმანიძეს მაგალითად. არა მხოლოდ თათიასთვის, ფიქრობ რომ ყოველ სეზონში არის განსაკუთრებულად მაგარი და სასურველი მეწყვილე ნებისმიერი ვარსკვლავი გოგონასთვის. აი თუ გქონია თოდეს. თუმცა ეს კითხვა მე მივიღე უფრო ჩემს თავზე და ჩემთვის პირადად საუკეთესო მეწყვილეა, იმიტომ რომ მე არც კი წარმომიდგენია ჩემს გვერდით სხვა ბიჭი მოცეკვავე, რადგან მანამდე გიპასუხეთ, რომ საკმაოდ ძლიერი პიროვნებაა. საკმაოდ ჭკვიანია და მე ამას ვაფასებ ძალიან. რომელი ინტელექტი აქვს? კი. სიმპათიურია. სიმპათიურია, თუმცა გარეგნობის გარდა ძალიან ლამაზი შინაგანი სამყარო აქვს და შინაგანი სამყარო. კი. რამდენად იცნობთ ერთმანეთს? საკმაოდ კარგად. საკმაოდ კარგად. კი. კრიზისი თუ ქონიათ, აი როგორც წყვილს? კრიზისი ვფიქრობ რომ ყოველას. ის არის მორიელი ზოდიაქოთი. შენ გიჩხიბი. საუკეთესო წყვილი ხარ. ნამდვილი, სიახლოვეა ზოდიაქოთიც, ანუ ასევე ასტროლოგიურადაც და მე-11 კითხვის დრო დგება, რომელიც 5000 ლარს იგებს ჯულიანას. ყურადღება. იდეალური ცეკვისთვის წყვილს შორის ქიმიის არსებობა აუცილებელია. არა. ეს პასუხი არის. თუმცა ეს არ გამორიცხავს, რომ წყვილს შორის შეიძლება იყოს ქიმია. არ გამორიცხავს. არა, პრინციპში ჩვენს პროფესიაშიც ასეა. აი, მე მაინტერესებდა ყოველთვის ეს და სიმართლე. გილოცავს. თქვენ მოიგეთ 5000 ლარი, გადალახეთ მეორე ეტაპი. კრედო ბანკისგან ასევე ეს ყველაფერი, თუმცა ვიდრე დაგისვამდეთ შეკითხვას, აგძელებ თუ არა თამაშს, ერთ მართლა მაინტერესებს, ანუ არ არის საჭირო ქიმია? საჭირო არ არის, იმიტომ რომ უამრავი სოფლიო დონის მოცეკვავე არსებობს, დაძმანიც ეკოვენ და დაძმის სადაც ცეკვავს დაძმა, იქ ქიმიის არსებობა ვფიქრობ რომ ნაკლები შანსია. Ну, არ არსებობს. არ არსებობს. იმედია რომ არ ხდება. კი. შეხო სხეულს ეხები. კი, მაგრამ ჩვენ ძალიან პროფესიონალურად ვუდგებით ამას. ვფიქრობთ მოძრაობის ტექნიკაზე, მოძრაობის სისწორეზე. აი მე ვფიქრობ, როდესაც ოთოს ტერფებით ეჭირა შენი სხეული და შენ ეკიდე, იყო ძალიან სექსუალური. მე ამ დროს ფიქრობდი, როგორ უნდა დამემაგრებინა სხეული, რომ არ ჩავარდნილიყავი.
და ოთოს ანალოგიურად. მე ვფიქრობდი, რომ ისე ამეჭირა ფეხებით, თან ჯულიანას ხო არ ქონდა დაცვა რა, პირდაპირ მნიშვნელობით ფეხის ტერფებით მეჭირა სიმაღლეზე. არა, დიდი რისკი იყო. შენ ეკიდე თოგზე ძალი ხელი. ჯულიანა უბრალოდ ფეხებით გეჭირა, ანუ ტერფებით, აი ამ ტერფებით, სრულ სამ სიტყვის სრული მნიშვნელობით და მის ერთადერთი დაცვა იყო რომ ეს ყოფილიყო. კი. ის გული გავისკდა. ყოველთვის მაინტერესებდა მსახიობებში აუცილებელია რომ როცა თამაშობს სასიყვარულო როლს რომ იყოს ან არა. ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში შედიხარ და რაღაცა იჯერებ რაღაც პროცენტებით რომ ის ადამიანი ხარ ვისაც ის უყვარს და უცბად შეიძლება ისეთი გრძნობები გაჩნდეს რომ მორჩება რეპეტიცია ან თუნდაც სპექტაკლი რომ მოდიხარ მე შეიძლება ხრებოდეს ის მეგობრად. მე მქონია ეგეთი. აი რაღაცა ისეთი შეგრძნებები ჩნდებოდა სპექტაკლის ოს პარტნიორთან, რომელიც შემდეგ არ ცხოვრებაში ვერ გრძნობდი. არ ვიცი, უცნაურია. ყოველ შემთხვევაში 5000 ლარი მოგებულია, თუმცა ჯულიანამ ძალიან ცოტა შეკითხვაზე გაგვცა ჯერჯერობით პასუხი. ვაგრძელებთ თუ მიგვაქვს 5000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ უნდა გააგრძელოს. აჰა. მე ვფიქრობ, რომ უნდა გააგრძელო. აჰა. ჩაირთო ესე იგი სპორტული ჟინი, ჩემპიონები სხვანაირად არ ჩერდებიან. და ვაგრძელებთ თამაშს სვლას 10000 ლარისკენ. ყურადღება მე12-ე შეკითხვა. დიდი ხანი არ დამისვამს მე12-ე კითხვა. ძირთადად 5000 ლარზე წვეთდნენ ხოლმე თამაშს. მზად ხართ? კი. მამაკაცში ნიჭს და თვისებებს მის კარიერულ წარმატებაზე მეტად აფასებთ? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. ანუ ისეთ ცოტა ესე იგი საინტერესოა. რას გულისხმობ? მამაკაცი არის ნიჭიერი და აქვს კარგი თვისებები. არის მეორე მამაკაცი, რომელსაც აქვს საუკეთესოდ შექმნილი კარიერა, მაგრამ შესაძლოა ნიჭიერებაში წეჭვებარებოდეს და თვისებებშიც ცუდი თვისებები ქონდეს. შენ რომელს ირჩევ? არც კიდევ ვფიქრდები. ან ჩემთვის ყოველთვის ეს არ არის რთული კითხვა ჩემთვის, ალბათ ეგრევე შემიძლია გიპასუხოთ, რომ კიდევ ერთხელ კი ეს, იმიტომ რომ ფინანსური მხარე ჩემთვის გულწრფელად ყოველთვის მეორეთ ხარის ხოვენია. თუმცა იმას არ ვამბობ, რომ არ არის მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ფინანსური. კარიერული მხარე. კარიერული მხარე ვფიქრობ, რომ პარალელურად. ანუ შენს მეორე ნახევარს რის მიხედვით? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ცხოვრება და შეიძლება იყოს რაღაც რთული პერიოდი, როდესაც ადამიანი ვერ გამოავლენს თავის თავს, ან რეალიზებას ვერ მოახწევს და დარწმუნებული ვარ, რომ თუ ასეთი ადამიანის გვერდზე იქნება ქალი, რომელსაც ნამდვილად უყვარს, რომელსაც შეუძლია რომ გააძლიეროს ეს მამაკაცი და მისცეს ბიძგი, რომ წავიდეს წინ და გააკეთოს ის, რაც მაგას უნდა და დააჯეროს და სიძლიერე მისცეს, ვფიქრობ, რომ ასეთი მამაკაცი წარმატებული იქნება. თუ ჩემ მამაკაცი იქნება, მე ყველაფერს ვიზამ, რომ იყოს წარმატებული. აუ, ძალიან გულწრფელია, ჯულიანა. ჯულიანა, შენ უნდა იყო დღეს, არ ვიცი, მე 13-ე კითხვას დაგისვამ და უფრო მეტ ამბავს გავიგებ თქვენზე. მოდი დავაინტრიგოთ მაყურებელი, 13-ე შეკითხვა. პოლიციას დაუკავები ხარ? კი. ეს პასუხი ჯულიანა არის. კი. სამი ყავი. გვერდი. ასე და ჯულიანა დააკავეს? შენ გვერდიდე, კი? სიმართლე. სიმართლეა. რა მოხდა? რა მოხდა და ოთო არ არის სასაცილო, ხა პოლიციამ თუ დააკავა? სასაცილო არის ახლა. სასაცილო მოხდა. ეს არის ძალიან სასაცილო. როდის მოხდა და რა ვითარებაში? ეს მოხდა რამდენიმე წლის წინ, ოთო ემზადებოდა ყველაზე ძლიერისთვის და დადიოდა სასროლეთში. ისროდა. და მე ხოლმე შემატკივრობდი და ნუ დამაინტერესდა და ჩავედი ვისროლეთ, საკმაოდ კარგად ვისროლეთ და გვაჩუქეს სუვენირების სახით, ოღონდ ნამდვილი ტყვია, ერთი მე, ერთი ოთოს. მე ერთ-ერთი ტყვია ჩავედი ტყავის კურტკის ჯიბეში და
დამავიწყდა საერთოდ ამ ტყვის არსებობა და აი ამ პროექტის შემდეგ მივფრინავდით საზღვარგარეთ შეჯიბრზე. Да, ეს куртка მოვიღე გარდერობიდან, ჩავიცი, გავფრინდით, აქედან გავედით ჩვეულებრივად პრობლემით. აეროპორტში? კი. Да, უკანა გზაზე, საზღვარგარეთ. მოისმა წრიპინი, როცა მე გავდიოდი. ო. დიახ, ძალიან სახალისო იყო, ხავინა ხოშთა უბრალო მეტალი. Არა, უბრალო მეტალი კი არა, იქ სავარაუდოდ დაინახეს, რაც იყო და მეუბნებიან რომ ჯიბიდან ამოიღეთ, რაც ჯიბეში რაც გიდათ, უნდა ამოიღოთ და მე ხო ეს შევამოწმე და მივხვდი რა დავსდი, მეთქი არაფერი არ დავს და როგორ არ დავს, ხელები აწია თუ შეიძლება და ჩვენ ამოიღეთ და ეს ხო ამოიღეს ჯერ შემომხედას, რომ ესეთი ანგელოზი ეს გოგონას რატომ მეტოს ტყვია. ხო, ну მე ოთო მოყვება როგორ ფერდაკარგული ვიდექი და მე აღარაფერი მოხსოვს. მაგრამ ვია რომ ამოუგეს ჯიბი და ნუ მანდ ორი სიცოცხლე და ეგრევე დაკარგა ჯულიანამ რა. ანუ გაახსენდა რომ ეს ის ტყვია და რამ ჩავა. ოღონ მე ხო არ მახსოვს ეგ რა ტყვია. და წარმოედგინე ხო არის ვენაში ვართ აეროპორტში რა ავტომობილში და ხვდები ჯულიანას აკავებენ იმიტომ რომ ჯიბიდან ტყვია მოუხეს და შენ სახე კრიმინალი ხარ ხო შეიყვანეს და ნუ ამ ტყვიაზე და ჩამოართოს რა თქმა უნდა და დააწერინეს ხელწერილი რომ ნუ გეფიცებით ყველაფერს მეორჯერ ტყვიას ახარ წამოვიღებ თუ რაღაც ნუ ეს იუმორით თუ შევხედოთ და რო გამოვედით ანუ აეროპორტში აცხადებენ ხო და აეროპორტში აცხადებენ დიდხმაზე რომ ჯულიანა ბარგნარი სასწრაფოდ გამოცხადდით აქ და აქ და აუ ეხა რაღაცო გეძახია და მე იმის მერე კიდე იმის მერე იმ აეროპორტშივე რაღაც 15 წუთში რა და მეთქი ჯული უეჭველი მეთქი უეჭველი არიდარდო შინაურს მონახავთ რაღაცას ვიზავთ შიგნით ფენაში ვიყავ ხარ მეთქი და მივედი და თურმე ეს ფურცელი ხელწერილი რაც დააწერდი ისიც და კარგა და მე ისიპოვეს და აი ესო თბილისამდე ჩაიტანეო. თორე აუცილებლად ციხეში მიგიწევს ხოლმე. ამას ტყვიაც გაგატანეს? არა, რა თქმა უნდა. აბა, ხელწერილი გაგატანეს? მე-14-ე კითხვის დრო დგება. და იმისთვის რომ მოიგო 10000 ლარი 15 კითხვა უნდა დაისვას. ანუ ორი შეკითხვა დაგჭათ. თხილად იყავი. მე-14-ე კითხვა. ცეკვავენ ვარსკვლავებმა თქვენს წარმატებაში გარდამტეხი როლი ითამაშა? რა თქმა უნდა კი. ეს პასუხი არის სიმართლე. მე რომ გილოცავ სიმართლეს, მაგრამ მე ვიფიქრე რომ ცეკვავენ ვარსკვლავებმა რა თქმა უნდა ითამაშა, მე ვიცი, მაგრამ გარდამტეხი როლი რატო ითამაშა, ეგ მაინტერესებს. რომ არა ცეკვავენ ვარსკვლავების პროექტი მასშტაბურად ვერ გაიგებდნენ, რას ნიშნავს სამეჯლისო სპორტული ცეკვების სამყარო. შესაბამისად არ გვექნებოდა არც სტუდიები, არც ამდენი მოსწავლე და ეს ყველაფერი ხელს უწყობს მე ჩვენს განვითარებაში. იმიტომ რომ როგორც ოთომ აღნიშნა, ეს არის ნამდვილად ძალიან ძვირადღირებული სპორტი და პოპულარიზაცია ეხმარება. პოპულარიზაცია ეხმარება და ზოგადად საკუთარ ფარსკოლში. ქუჩაში რას გეუბნებიან რომ გადიხარ? ხოლმე რაზე გეუბნებიან? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ცეკვას რაცა. ხო, აი ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერება, რომ ანუ შენ მხოლოდ ცნობადობის გამო არა, ანუ რომ შენ ყველა გიცნობს და პროფესიულად გაფასებ. ნამდვილად და აი ოთოს მინდა დავეთ ახლა იმაში, რომ შენარჩუნება არის ყოველთვის ძალიან რთული ამ პოპულარობის. კი, ნამდვილად ასეა. შენარჩუნება ჭირდება ასევე იმ 14 გაცემულ სიმართლეს პასუხს, ანუ შენარჩუნება ჭირდება მე-15-ე შეკითხვით და ცოტა ნერვიულობ თქვენს მაგალითად. მე-15-ე კითხვა და 10000 ლარიანია. ხო არ ჩავატაროთ ესეთი ექსპერიმენტი, რომ თქვენ როგორც ერთიანი გუნდი რაღაცა 20-ს მოვიდეს და ცეცითელს გამთან და ორივემ გასცეთ ამ შეკითხვას. თქვენს პასუხი როგორც ჯულიანას დაუსვამ რა თქმა უნდა. ყურადღება, მეგობრებო, თამაშობთ 10000 ლარზე, დიდი ხანია არავინ არასულა 10000 ლარზე, ნუ ბოლო პერიოდი განსაკუთრებით, ასე რომ მივცეთ მათ შანსი რომ ერთად გასცენ პასუხი ამ შეკითხვას. მე-15-ე კითხვა. 10000 ლარიანი. ყურადღება. თვლით რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე ხართ? კი, თვლი. რა თქმა უნდა. ეს პასუხი. რა თქმა უნდა.
კარგი დაველოდოთ დეტექტორს. მეძთული. ეხა დეტექტორზე რომ შენ ცნობიერმა დააფიქსიროს, რომ არ. რატო? ვერაფერს ვერ ისახავ. რაღაცა ხდება აქვე. არ გატეხოს კარგი. თუ გაბრაზდებით, რას იზამ მითხარი, რომ? ვერც ვერაფერს. მითხარი, ჯული. არა, მე ვფიქრობ, რომ ეს პასუხი არის. ცირა, რაც ისე მარტივია, იმიტომ რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე. ცირა, ამ კითხოს თავისი ახსნა აქვს, იმიტომ რომ საერთაშორისო. არა, ჯერ პასუხი. თავი არის რომ ჯულიანას ჯერა თუ არა მისი სიმართლის. დაველოდოთ, კი არა და. სიმართლე. სიმართლე. გილოცავ. გილოცავ ორივეს. თქვენ ხართ გენიალური ხალხი, იმიტომ რომ მართლა ისუათი შემთხვევაა რომ ასე გულწრფელად ადამიანები ერთი სიცრუეც არ ამოვარდა, საოცრებაა. თხოთ ჯერ დაიკავოთ ციტრინის კარტი. კიდე პასუხობ ხო? არ ვიცი, თქვენ და მიპასუხოთ მთავარ შეკითხვას. გავიგე რომ საერთაშორისო დონის მოცეკვავე ხარ, ალბათ ამაზე მეტყველებს რა. ძალიან ხშირად დავდივართ საერთაშორისო ტურნირებს. საერთაშორისო კონკურსებზე გასვლა, ხო? უკვე პირდაპირ პროპორციულია იმის, რომ ესე იგი აქ მოყოფილი ყველა კრიტერიუმს, ესე იგი გარდა ამისა, ცეკვავნ ვარსკვლავებიც არის საერთაშორისო პროექტი, სადაც ამდენი წლის მანძილზე თქვენ თასები გიჭირავთ ხელში. მოკლედ, ბევრი არ ვილაპარაკოთ ამაზე. გილოცავთ 10000 ლარის მოგებას თქვენ როგორც გუნდს. კრედო ბანკისგან გადმოგეცემათ ეს 10000 ლარი იმ შემთხვევაში, თუ შეწყვეთ თამაში. თუ არ შეწყვეთ თამაში და ვაგრძელებთ, წინ არის 25000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ ერთად უნდა გადავწყვეტოთ. მე ვფიქრობ, რომ უნდა დაწყოთ ციტელის კამბი უკვე და 10000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ გავაგრძელოთ ხოლმე. კარგი, მეგობრებო. დღეს ოთომ და ჯულიანამ გუნდურად ითამაშეს სიცრუის დეტექტორში. მათ მოიგეს 10000 ლარი. გისურვებ წარმატებებს და კიდევ ბევრ გამარჯვებას ცხოვრებაში. თუმცა ისინი ჩვენ გვაჩვენებენ დღეს ცეკვას, ასე რომ დათკბით. მე კი მომდევნო სამშაბათამდე გემშვიდობებით.